ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულმა თეატრმა თეატრალური სეზონი ოთარ ბაღათურიას პიესით „მეფე ლირი თავშესაფარში" გახსნა. პიესა სცენაზე ოთარ კუტალაძემ გადმოიტანა. სევდიანი კომედია მოხვწდა თავშესაფარში ვითარდება და ყველა იმ ყოფით თუ სოციალურ პრობლემას ეხება, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აწუხებს. ნაწარმოებში დასმული საკითხები აქტუალურობას დღესაც არ კარგავს. საინტერესოა პიესის ავტორისა და რეჟისორის მიერ დანახული ადამიანების შინაგანი ბუნება და სამყარო. სპექტაკლში თითქმის თეატრის მთელი დასია დაკავებული. ემოციის ქვეშ ვარ, ვერასოდეს ამ სპექტაკლს გულგრილად ვერ უყურებ. მსახიობებში ყოველ სპექტაკლზე ყოველჯერ რაღაცა სიახლეს ვხედავ და მე ძალიან მიხარია და მე მიხარია, რომ ჩვენ ძალიან კარგი მსახიობები გვყავს, ძალიან კარგი რეჟისორები გვყავს და მე ვამაყობ იმით, რომ სეზონი გაიხსნა დღეს და ეს უკვე მართლა აი ეს ღირსეული სპექტაკლი იყო დღეს. მე პირადად მადლობელი ვარ, რომ სეზონის გახსნაზე მომეცა ეს შესაძლებლობა ოზურგეთს მიულოცო სეზონის გახსნა და გისურვოთ ბევრი კარგი და საინტერესო სპექტაკლი. ამ პიესაში პირველ რიგში არის მთელი დასი დაკავებული, ყველა თაობა, ახალგაზრდობა, საშუალო თაობა და მოხუცი თაობა და აი ეს საოცარი შერწყმული დასია და ფაქტიურად მთელი დასი თამაშობს ამ სპექტაკლში. გარდა ამისა, აქ ბევრი ყოფითი პრობლემაა, ბევრი კითხვებია დასმული სოციალურ პირობებზე თუ სხვადასხვა იმ წარსულის მავნე ჩვევებზე და მასთან ბრძოლის საკითხები გონიერი მაყურებელი გამოიტანს აქ ამ სპექტაკლიდან დასკვნას, რომ თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ მომავალში და თუ როგორ უნდა მოვექცეთ წინა თაობას, რომელმაც იღვაწა, იმუშავა, იშრომა და მათ ჭირდებათ დაფასება. ოზურგეთის თეატრში კვირეული სპექტაკლით „გამარჯობა ხალხოთი" დასრულდება.